შეა ჩერეც ხოლმე წარმოდგა ამ გზავნილით პარლამენტის წინ აქცია მიმდინარეობდა აქციის მონაწილეები ცხოველთა მიმართ სასტიკი მოპყრობის გახშირებულ ფაქტებს აპროტესტებდნენ საკმაოდ დიდი რაოდენობა ადამიანებისა ჩვენს ოთხ ფეხა მეგობრებთან ერთად იყვნენ შეკრებილები და მოითხოვენ სისხლის სამართლის კოდექსის 259 მუხლით დაისაჯონ ის პირები რომლებიც ცხოველებს სასტიკად ეპყრობიან აღნიშნული მუხლით რეგულირდება ცხოველთა წამება ან მათ დამი სასტიკი მოპყრობა რამაც მისი დასახიჩრება ან სიკვდილი გამოიწვია. Აღნიშნული დანაშაული საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომიდან 6 თვიდან 1 წლამდე თავისუფლების სახკვეთით ისჯება. იგივე ქმედება ჩადენილი ჯგუფურად 2-დან 3 წლამდე შინაპატიმრობას ან 3 წლამდე თავისუფლების სახკვეთას გულისხმობს. Აღნიშნულ აქციას ამავე დროს პარალელურად გამოეხმაურა ივანიშვილების ოჯახი. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ბაქოს ეჭვირო სწორედ ამ აქციას გამოეხმაურება, იმიტომ რომ გამოეხმაურა, იმიტომ რომ დიდი ხანია, რადგან მათგან არანაირი ეს ვთქვათ ფოტო ან ვიდეო არ გავრცელებულა. ცოტნე ივანიშვილმა, ბიძინა ივანიშვილის უმცროსმა შვილმა გამოაქვეყნა თავის ინსტაგრამ გვერდზე ეს ფოტო, სადაც ბიძინა ივანიშვილი მეუღლით შვილთან და მათ ოთხფეხა ოჯახის წევრებთან, მეგობრებთან ერთად არის არიან გამოსახულები. ბუნებრივია ვერსია იმასთან დაკავშირებით, რომ მათი ეს გამოჩენა საჯარო სივრცეში ამ ფოტოთი და ამ შინაარსით უკავშირდება დღევანდელ აქციას, სრულიად ბუნებრივია. ყოველ შემთხვევაში მათგან კომენტარი არ მოგვისმენია, მაგრამ ეს ვარაუდი შეგვიძლია რომ გამოვთქვა.